რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ეგრეთ წოდებული სასამართლო პროცესი ვაჟა გაფრინდაშვილის საოკუპაციო რეჟიმის მიერ, რომელიც თითქმის 4 საათი ცოტა უფრო მეტი მიმდინარეობდა. პროცესს არესტრებოდნენ ადგილობრივი მედიის წარმომადგენლები, პროცესზე იმყოფებოდა თავად ვაჟა გაფრინდაშვილი და მისი უფლებადამცველი და როგორც ჩვენთვის ცნობილია, ბრალდების მხარე ითხოვდა ორწლიან პატიმრობას, რაც დააკმაყოფილა ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ და ვაჟა გაფრინდაშვილს შეუფარდეს წელიწადი და 9 თვე. ადვოკატებზე დაყრდნობით წელიწად და 9 თვეა. ვაზუსტებ დეტალებსაც ცოტა ხანში გავაკეთებ და სხელგან მარტებას ადვოკატებთანაც კომუნიკაცია გვიჭირს, ესე მარტივად არ არის. ვლადიმერ ფიდაროვი არის ადვოკატი. ვისგანაც გაიგეთ ეს ამბავი? სანამ საოკუპაციო რეჟიმის გადაწყვეტილება გახდებოდა ცნობილი, კომენტარი გააკეთა საგარეო საქმეთა მინისტრმა. ყველა დიპლომატიური მისია და მთლიანად საგარეო საქმეთა სამინისტრო განაგზობდა და ამ წუთებშიც ვაგრძელებთ აქტიურ კომუნიკაციას ყველა ჩვენს პარტნიორთან და ყველა ფორმატის მაქსიმალურად მექანიზმების გამოყენებას იმისთვის, რომ ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი დაუბრუნდეს საკუთარ ოჯახს. მე მინდა გითხრათ, რომ ვიცით, რომ ამ წუთებშიც დაკვირვების რეჟიმში ვართ და ვიცით, რომ ამ წუთებში სასამართლო то განიხილავს მის საკითხს და ბუნებრივია რეაგირებთ და რეაგირებას მყისიერად გავაგზელებთ იმის და მიხედვით თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს. მე მინდა გამოთქვა იმედი, რომ იქნება გონიერება და გამოჩენილი და ბატონი ვაჟა დაუბრუნდება საკუთარ ოჯახს, მაგრამ ჩვენ ყველა სცენარისთვის ვართ მზად და ყველა სცენარის არსებობის შემთხვევაში ვიმოქმედებთ ადეკვატურად. სცენარი ასე განვითარდა, საოკუპაციო რეჟიმმა ტყვეობაში მყოფ ქართველ ექიმს შეუფარდა წელიწადი და 9 თვე. მას რეჟიმი ედავება ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო კვეთას, რასაც არ აღიარებს თავად ქართველი ექიმი. ვაჟა გაფრინდაშვილი საოკუპაციო რეჟიმმა დააკავა 9 ნოემბერს და დღეს ზუსტად 42 დღე შესრულდა, რაც ის ტყვეობაში იმყოფება.